ძალიან დიდი კულტი ყავს, არც მეტი, არც ნაკლები საბუღალტრო პროგრამა Excel-ს, რომელიც თავისუფლად შექმნა Microsoft-მა და თან ეს კულტი იმხელა არის, რომ რეალურად Excel-ში იმართება მსოფლიო ჩემპიონატებიც კი, რაც შეიძლება მაყურებელს უცნაურად მოიჩვენოს, მაგრამ ასეთი რამაც ხდება. თან ეს ჩემპიონატი იმდენად პოპულარულია, რომ ESPN-ზეც კი გადის მისი პირდაპირი ტრანსლაცია ფინალის, რაც უბრალოდ აბსურდულად ფენომენალური მაჩვენებელია, რადგან ESPN-ი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სატელევიზიო ქსელი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც თავისი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარი მსოფლიოში, შესაბამისად საკმაოდ დიდი აუდიტორია ყავს ამ თითქოს ნიშურ სპორტს, ხო? და სპორტი თყუილად არ მიხსენებია, რადგან ეს ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში არიან ჩართული, Excel e-sports-ად მოიხსენიებენ ამ ყველაფერს. მოკლედ, მონაწილეობა ამ ტურნირში შეუძლია ყველას, მაგრამ არის ძალიან ბევრი საკვალიფიკაციო ეტაპი. საკვალიფიკაციო ეტაპების გავლის შემდეგ იმართება play-off-ი, play-off-იდან კი უძლიერესები გადიან ფინალში და ფინალი იმართება ლას-ვეგასში, სად თუ არა მსოფლიოს გასართობ დედაქალაქში, თან, რა ვიცი, Excel-ის ტურნირს თუ ატარებს მსოფლიო ჩემპიონატს, ალბათ ლას-ვეგასში უნდა ჩაატარო, კი. მოკლედ, და პირდაპირ ეთერში გადაეცემა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს ფინალი და თან ძალიან გავს ადგილიც და ყველაფერი იმას, როგორ იმართება მაგალითად ძალიან დიდ ვიდეო თამაშებში, Dota-ში მაგალითად ნებისმიერი Counter Strike-ში, ნებისმიერი თამაში, მსოფლიო ჩემპიონატები ძალიან გავს გარემო ამ ყველაფერს. დავალებებს შორის არის როგორც მონაცემთა ანალიზი, ასევე მონაცემთა ვიზუალიზაცია, ავტომატიზაცია და VBA პროგრამირება, ანუ ყველაფერი ის, რაც რეალურად რისი გაკეთებაც შეიძლება Excel-ში. ხო, Excel-ი შესაძლოა ბევრ ჩვენს მაყურებელს საკმაოდ მარტივ პროგრამად მოეჩვენოს, მაგრამ არა, რეალურად Excel-ს შეუძლია ეფექტურად ყველაფრის გაკეთება, რაც შეიძლება საერთოდ ადამიანმა რიცხვებთან დაკავშირებით მოიფიქროს. ის ერთ-ერთი ყველაზე ძლავრი პროგრამაც გია ამ მიმართულებით და Microsoft-მა ერთგვარად შექმნა უნივერსალური პროდუქტი, რომელიც ერგება ყველაზე მარტივ დავალებას, როგორიც არის მაგალითად თანამშრომლების სახელების ჩამოწერა და მათთვის არ ვიცი რაიმე რიცხვის გვერდით მიწერა, აგრეთვე Excel-ში შეგვიძლია ურთულესი განტოლებებიც ამოხსნათ და ისეთი მონაცემების ვიზუალიზაცია მოვახდინოთ, რომლის ასე ვთქვათ, წარმოსახვისათვის საკმაოდ ბევრი მუშაობა იქნებოდა საჭირო, ამიტომაც Excel-ი უნივერსალური პროგრამაა, მინდა გითხრათ და ამიტომაც სტარდება სწორედ ეს ჩემპიონატი, რადგანაც Excel-ი როგორც გამოსადეგია ამავდროულად არის ძალიან რთული, რადგან ბევრი ფორმულის ზეპირად ცოდნას მოითხოვს და თანაც იმ ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა, ჩვენი მაუსით არავინ არ იყენებს Excel-ს ეს ხოლმე დამწყებთათვის, დილეტანტათვის არის მაუსით Excel-ის გამოყენება. ფინანსური მოდელირების მსოფლიო ჩემპიონატი იყო ასეთი 2020 წელს ჩატარდა იგი, თავიდან სწორედ აქედან დაიწყო e-sport მიმართულება, რამდენიმე $1000 იყო საპრიზო ფონდი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს იყო მთავარი პრესტიჟი, რადგან როდესაც მაგარი Excel-ის მომხმარებელი იყავი და ამას დაიწერდი ალბათ საკუთარ სოციალურ ქსელში, ყველა მოგაქცევდა მინიმუმ ყურადღებას, რადგანაც Excel-ი კორპორაციულ სამყაროში ყველას გვჭირდება რაღაც დონეზე, მაგრამ როდესაც საუკეთესო ხარ, მე უკვე კითხვის ნიშნებიც ჩდება. ამის შემდეგ დაინტერესდნენ უფრო სერიოზული მოთამაშეები, $75,000-მდე გაიზარდა საპრიზო ფონდი და ახლა საერთოდაც Microsoft-ია დაინტერესებული და Microsoft-ი ვიცით რომ ამჟამად არის პლანეტის ყველაზე მსხვილი და მაღალი საბაზრო კაპიტალიზაციის მქონე კომპანია, რომელიც ბირჟაზე $2 ტრილიონ 900 მილიარდ არის შეფასებული და მისი ერთ-ერთი მთავარი პროგრამა, როდესაც ასეთ სიმაღლეზე ასული რომ მას სპორტადაც განიხილავებს, რა თქმა უნდა, Microsoft-ისათვის და მისი ხელმძღვანელობისთვის სასიხარულო ამბავია და ალბათ მომავალში უფრო მეტად ვიხილავთ Microsoft-ის ამ ჩემპიონატის, ასე ვთქვათ, გაძლიერებას, პოპულარიზაციას და შესაძლოა ერთდროს ის თამაშებსაც კი შევადაროთ თავისი მოთხოვნით, რადგანაც Excel-ს საკმაოდ ბევრი ადამიანი იყენებს ყოველდღიურად თავიანთ ცხოვრებაში და შესაძლოა რამდენიმე გადაწყვეტოს, რომ აი მე Excel-ის სპორტსმენი უნდა გავხდეო. კი, ახლა კი ნახოთ ვიდეო, რომელიც მე დავანონსე, რომელშიც ჩანს თუ რამდენად დრამატული არის საფინალო ბრძოლა Excel-ის წამყვან სპეციალისტებს შორის მსოფლიოში. Congratulations. We will see you next year.